ორიგი მილიონი, რომელიც კითხვებს არამიზნობრივი ხარჯვის კუთხით აჩენს. Ოცნების ხელისუფლებამ ანაკლიის პროექტი ჩააგდო, მაგრამ მილიონ ლარს ღრმა წყლოვანი პორტის განვითარების სააგენტოს მაინც აძლევს. სავარაუდოდ თანხა იმ შემთხვევას მოხმარდება, თუ პროექტს ინვესტორი გამოუჩნდება. მილიონი ლარი არ შედის იმ დავის მომსახურებაში, რომელიც ოცნების ხელისუფლების წინააღმდეგ ანაკლიის კონსორციუმმა წამოიწყო. Კიდევ ერთ მილიონ ლარს წელს ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის განვითარების სააგენტო გამარტივებული შესყიდვებისთვის დახარჯავს, რაში გამოიყენებს ეკონომიკის სამინისტროს დაქვემდებარებული უწყება. ამ თანხას დეტალურად ცნობილი არ არის. შესყიდვების სააგენტოში წარდგენილ დოკუმენტში ნათქვამია, რომ შესყიდვების წინასწარ დაგეგმვა და იდენტიფიცირება შეუძლებელია, რადგან ეს ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული. Რაში დაიხარჯება 1 მილიონი, ვკითხეთ ანაკლიის ღრმაწყლოვანი ნავსადგურის განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელს. დავით ჯავახაძემ ტელეფონით გვითხრა, რომ პასუხს გაგვცემდა ინტერვიუს პრესსამსახურთან შეთანხმების შემდეგ. პრესსამსახურს დაუკავშირდით, თუმცა სატელევიზიო ინტერვიუზე უარი გვითხრეს. გეტყვით უბრალოდ პრესცენტრთან რომ შეათანხმოთ. თქვენ თანახმა იქნებით ჩაწერაზე პრესცენტრთან რომ შევათანხმოთ? დიახ. MTBS-ის მიერ დასკვნა რომ იყო, ეს ამ დასკვნის შემდეგ არის ეს კვლევა ჩატარებული? ყველაფერზე კი პასუხობთ, უბრალოდ შეათანხმეთ ამასთან, პრესცენტრთან. ეკონომიკის სამინისტრომ წერილობითი მოკლე პასუხი მოგწერა. ანაკლიის ღრმაწყლოვანი ნავსადგურის განვითარების სააგენტოს ბიუჯეტში გათვალისწინებულია თანხა საკონსულტაციო მომსახურეობისთვის საერთაშორისო საკონსულტაციო კომპანიის შესარჩევად. კერძოდ, ნავსადგურის ახალი ინვესტორის შერჩევის პროცესის გამოცხადების შემდეგ სააგენტოს როგორც მიღებული განცხადების შეფასების, ასევე კანდიდატებთან მოლაპარაკებისთვის დასჭირდება საერთაშორისო საკონსულტაციო კომპანიის დაქირავება, როგორც სამართლებრივი, ასევე კომერციული და საინჟინრო მიმართულებით. სააგენტო მომსახურებისთვის ფულს სხვა საერთაშორისო საკონსულტაციო კომპანიებსაც უხდის, რომლებიც პროექტში არიან ჩართული და მათთან თანამშრომლობა წელსაც გაგრძელდება. რატომ გახდა საჭირო ახალი კვლევის ჩატარება? რა წერია პირველ დასკვნაში? დასრულდება თუ არა პროექტის კვლევები ამ წელს? შეკითხვები აქვს ნაციონალური მოძრაობის წევს რომან გოცირიძეს. მან ეკონომიკის სამინისტროსგან ინფორმაცია გამოითხოვა, თუმცა არ მიაწოდეს კონფიდენციალურობის მიზეზით. პარალელად მიდის ფოთის საკითხის კვლევა. ფოთი გამათ უნდათ რომ გამოიყენონ ანაკლიის ჩასაძირად და ვითომ ფოთში ღრმაწყლოვანი პორტი უნდა განავითარონ. სამდეში ფოთის დამფუძნებელი მეპატრონ აიპიენ ტერმინალს 7 პორტი აქვს რუსეთში, უნდათ შეფუთონ ანაკლია ფოთშორის ჯანსაღი კონკურენციის ასე ვთქვათ საბურულ ქვეს. სამდეში პირდაპირ ემსახურება ფოთის პორტის მესაკუთრეები რუსულ ინტერესებს. თავრობის ეს ინიციატივა არის დროის მოგების ტაქტიკა, დროის გაჭიანურება და რეალურად ემსახურება ყურება ანაკლიის პროექტის ინდონემდე ასე ვთქვათ გაფუჭებას, რომ ინვესტორს არავითარი სურვილი არ ქონდეს რომს გამოაცხადონ ტენდერი მასში მონაწილეობისა. ანაკლიის პროექტის განზრახ ჩაშლაზე ხელისუფლების მხრიდან დიდი ხანია ლაპარაკობენ პარტია ლელოში, რომელიც ანაკლიის კონსორციუმის დამფუძნებლებმა დააფუძნეს. მამუკა ხაზარაძისა და ბადრი ჯაფარიძის პარტიაში რუსულ გავლენებზე ამახვილებენ ყურადღებას. ფერი არ გაუკეთებიათ იმისათვის, რომ ეს პროექტი წინ წასულიყო და საქართველოში აშენებულიყო ღრმაწყლოვანი პორტი, როგორც ეს კონსორციუმს ჰქონდა განზრახული და ეს ყველაფერი ადასტურებს იმას, რომ რუსეთის ინტერესების საამებლად და რუსეთის არ გაღიზიანებისათვის ქართული ოცნება ხელს უშლის აი ამ პროექტის განხორციელებას და ყველანაირად აჭიანურებს იქ პორტის განვითარებას. კითხვები პროექტის გამჭვირვალობასთან დაკავშირებით არ აქვთ მართველ პარტიაში. არ არის გაჭიანურებასთან ეს კავშირი ერთმნიშვნელოვნად, რაც შეეხება თუ ვინმე შესყიდვების კანონმდებლობისთვის გვერდის ავლის საშუალებას ხედავს ამაში, ესეც თქვან რატო არის და რატო არ შეიძლება იყოს ეს არგუმენტირებული, მაგრამ მე მგონი რომ სამისოთ არ გარიგარსებს მაინდამაც ბევრი არგუმენტი. ანაკლიის კონსორციუმს ხელშეკრულება საქართველოს მთავრობამ 2 წლის წინ შეუწყვიტა. მიზეზად კი საინვესტიციო ხელშეკრულებით გათვალისწინებული ვალდებულებების შეუსრულებლობა დაასახელა. ამის შემდეგ კონსორციუმმა და მისმა ერთ-ერთმა მთავარმა უცხოელმა ინვესტორმა მთავრობას საერთაშორისო არბიტრაჟში უჩივლეს. მათ ქართული ოცნების მთავრობა ინვესტორების განზრახ დაფრთხობაში არაერთხელ დაადანაშაულეს. ანაკლიის პროექტის ჩაშლისა და რუსული გავლენების გამო არაერთხელ გამოხატეს შეშფოთება ამერიკელმა კონგრესმენებმა და სენატორებმა. კრიტიკულ წერილებში ისინი წუხდნენ, რომ საქართველოში დასავლური ინვესტიციების წილი იკლებდა. ამის შესახებ ილაპარაკა შეერთებული შტატების ყოფილმა სახელმწიფო მდივანმა საქართველოს ყოფილ პრემიერ-მინისტრთან მამუკა ბახტაძესთან. მაიკ პომპეომ იმედი გამოთქვა, რომ საქართველო ანაკლიის პროექტს ბოლომდე მიიყვანდა და ამით ქვეყნის პოზიციას დაიცავდა რუსული და ჩინური ეკონომიკური გავლენებისგან.